45 წუთი 16 ლექსისთვის და უშუალო, თუმცა სიმბოლური გარემო პრეზენტაციისთვის. პოეზია კოსმოსისთვის, ასე ქვია დავით დეფის ახალ კრებულს, რომელიც აბასთუმნის ობსერვატორიაში მისულ სტუმრებს ავტორმა თავა წარუდგინა. აბასთუმაში ობსერვატორიის თაღი უჩვეულო მიზეზის გამო გაიხსნა. ასტროფიზიკოსებმა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტელესკოპი კოსმოსისკენ მიმართეს. დავით დეფიმ კი შეკრებილებს ახალი პროექტი პოეზია კოსმოსისთვის წარუდგინა. ჩემს სიკვდილსაც სულ უფრო სრულყო. ორივეს ერთად ისე დახვეწდა, ისე მოაყმევ. უჩვეულო გარემო პოეზიის საღამოსთვის და ახალი კრებულის დაფიონის პრეზენტაციისთვის დავით დეფიმ სიმბოლურად შეარჩია. ობსერვატორიაში შეკრებილებს ხელოვანმა წლების მანძილზე დაგროვებული ემოცია 16 ლექსში გაერთიანებული წარუდგინა. 16 ლექსში და ჰიპნოზის სიონში მე ჩავწვი ადამიანის ყველა განცდები, მოგონებები, სიზმრები, ომი, ყველა ის მანკიერი მხარეები და ბედნიერი მხარეები და გულწრფელად სუფთა მხარეები ადამიანში ერთად, რაც აყალიბებს პიროვნებას, როგორც ზოგადად, ისე კონკრეტულად. ახალკრებულში პოეტმა პირველად გამოიყენა კვადროფონია ვიზუალურ წარმოდგენასთან და მუსიკასთან ერთად. კრებულისთვის ვიდეო ინსტალირება და მუსიკა კოტე კალანდაძემ შექმნა. დაფიონი, ქართველი და უცხოელი კრიტიკოსების მიერ უკვე შეფასდა როგორც პირველი ხმა ახალ პოეზიაში. ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო ორგანული, რომ იყოს სიტყვა. მე აღვერ ვიტან, როცა სიტყვა არის დამორჩილებული რაღაცა. სარა სიტყვა არის ყველაფერი. სხვადასხვა სიმბოლო აქვს სიტყვას და როდესაც ორგანულად შეიკრა, 8-ვე მასტერინგის შემდეგ უკვე გავაკეთეთ ეს ალბომი კვადროფონიული ჟღერადობა იყო, ახლაც მოვისმინეთ. საღამოს აბასთუმაში პოეტის მეგობრები და მისი შემოქმედების თაყვანის მცემლებიც ესწრებოდნენ. დეფის ლექსებიდან მოდის იმხელა ემოცია, რომ ამას ინით ვერ აღწერ, ამას აუცილებელია რომ მოусმინო, წაიკითხო, ან თვითონ დეფის გაესაუბრო, ეს ესე არ ხდება. რაღაც განსაკუთრებული ჯადოსნური მიმზიდველობა აქვს აბაკოს და თვითონ დეფის პოეზიას და მე ძალიან მიხარია, რომ დეფის ვეხმარებოდი ამ ალბომის ჩაწერაში და განსაკუთრებით მიხარია ისეც, რომ დღეს აქ ვარ. პოეტი კრებულზე 8 თვის განმავლობაში მუშაობდა. პოეზიის საღამო აბასთუმანში 45 წუთი გაგრძელდა.